Ucrainaში რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ დნეპროპეტროვსკზე განხორციელებული თავდასხმის შედეგად 20-მდე ადამიანი დაშავდა საცხოვრებელი ზონის დაბომბვის შედეგად. სახლებია დაზიანებული. დაშავებულთა შორის არიან ბავშვები. ადგილზე სამაშველო ოპერაცია ამ წუთებშიც გრძელდება. ღამის განმავლობაში უკრაინის რეგიონში საჰაერო განგაშის სიგნალი იყო გამოცხადებული. უკრაინის არმიის გენშტაბის ინფორმაციით, რუსმა სამხედროებმა დასახლებული პუნქტები და ენერგეტიკული ობიექტები რაკეტებით და უპილოტო თვითმფრინავებით დაბომბეს. საპასუხოდ უკრაინის საჰაერო ძალებმა 4 ფრთოსანი რაკეტა ჩამოაგდეს. უკრაინის არმიის გენშტაბის ანგარიშის თანახმად, რუსი სამხედროების ძალისხმევა ახლა ლუგანსკის და დონეცკის რეგიონების სრულ ოკუპაციაზეა მიმართული. გასული დღის განმავლობაში მხარეებს შორის 23 სამხედრო შეტაკება მოხდა. ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი თავდაცვა, ჩვენი აქტიური ქმედებები და უკრაინის დამოუკიდებლობა არ არის რაღაც აბსტრაქტული. ეს არის ძალიან კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული გმირების ქმედებები, რომელთა წყალობითაც არსებობს უკრაინა და იარსებებს. ათასობით ჩვენი ყველაზე ძლიერი, მამაცი ადამიანი. მადლობა ყველას, ვინც იბრძვის უკრაინისთვის. მადლობა ყველას, ვინც საბრძოლო პოზიციებზე და საბრძოლო მისიებში იმყოფება. მადლობა ყველას, ვინც მუდმივად წვრთნის ჩვენ ჯარისკაცებს და ყველას, ვინც მკურნალობს ჩვენ გმირებს.